ბათუმში მეხუთე დღეა გაუჩინარებულ გოგოს ეძებენ. მეათე კლასის მოსწავლის მშობლებმა დახმარებისთვის პოლიციას უკვე მიმართეს. გოგონა ეგრეთ წოდებულ ბარცხანის სასახლეში ცხოვრობს. 15 წლის მოსწავლე, როგორც 18 საჯარო სკოლის დირექტორი ყვება, დაწესებულებაში პარასკევს არ გამოცხადებულა. რუსუდან დავითაძის ინფორმაციით, კლასის დამრიგებელმა ფაქტის შესახებ მშობელს მაშინვე შეატყობინა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 115 მუხლით დაიწყო, რაც თვითმკვლელობამდე მიყვანას გულისხმობს. Პარასკევს სკოლაში არ გამოცხადებულა, რაც რა თქონდა დამრიგებელმა აცნობა მშობელს და იმის შემდეგ უკვე აღარ გვაქვს ინფორმაცია. დამრიგებელს ნამდვილად არ შეუმჩნევია რაიმე საეჭვო და განსაკუთრებული. ჩემს დიშვის მიწერა, რომ კარგად ვარ, ყველამ თავი დამანებოსო, მაგრამ მის შემდგომ პასუხი ჩემმა დიშვმა, რომ მიწერა, სად ხარ, თუ აქ თბილისში ხარ, მოდი ჩემთან ვთხრა, ბავშვი ნახე, ჩემ დიშვის პატარა ბავშვი ყავს. პასუხი აღარ მოუწერია. წინააღმდეგობას არაფერს არ წერდა, თუნდაც მართალი ყოფილიყო. რეაგირება არ ქონდა. არაფერზე არ ქონდა საერთოდ რეაგირება. იყო მისტიქიაში. გარშემო ყოფს არავის, ვერავის ვერ ამჩნევდა. რას კითხულობდა, რას უსმენდა? ძიმე როქს უსმენდა, ძალიან ღრმად იყო შე ჩართული მაქსიმ ღერებში და ძალიან ფსიქოლოგიურ წიგნებს კითხულობდა.